მოგესალმებით ტრიფასო ტელემაყურებლებო. ეთერშია გადაცემა განათლებული საქართველო, რომელსაც უძღვები მე, მუხრან გულიაშვილი. დღეს ჩვენი განაცემის სტუმარი გახლავთ ბატონი რევაზ აფხაზავა, განათლების სპეციალისტი, და დღეს ჩვენ ვისაუბრებთ სასკოლო ხარჯებზე, იმ ხარჯებზე, რომელიც გაწევაც მშობლებს უწევთ თავიანთი შვილებისთვის ყოველწლიურად სასკოლო ცხოვრებაზე. ბატონი რევაზმის ორგანიზაციამ კვლევა ჩაატარა ამ საკითხთან დაკავშირებით და ძალიან საინტერესო შედეგები გამოვლინდა და მე მინდა რომ ახლა ჩვენთან ისაუბრო ამ კვლევის შედეგებზე. გარდა ამისა ჩვენ ვისაუბრებ ზოგადად სახელმწიფო პოლიტიკის შესახებ, თუ როგორი უნდა იყოს ზოგადად სახელმწიფო პოლიტიკა ამ მიმართულებით, უნდა ზრუნავდეს თუ არა სახელმწიფო იმაზე, რომ შეუმცირდეთ საოჯახო მეურნეობებს, სასკოლო გადასახადები და ასე შემდეგ, სასკოლო ხარჯებს გულისხმობ. ბატონო რევაზ, ჯერ პირველ რიგში მინდა რომ თვითონ ამ კვლევის შესახებ გვითხრათ და შემდეგ თვითონ სახელმწიფო პოლიტიკაც განვიხილოთ ამ მიმართულებით, რამდენად სახელმწიფო უნდა ზრუნავდეს იმაზე, რომ შეუმცირდეთ ჩვენს მოქალაქეებს სასკოლო ხარჯები. გამომდინარე იქიდან, თუ გახსოვთ, პრემიერ-მინისტრმა განაცხადა, რომ როდესაც უფასო წიგნები შემოვიდა, რომ საოჯახო მეურნეობებს 60%-ით შეუმცირდათ ხარჯები. და რამდენად არის ეს რეალური? იცით, უპირველეს ყოვლისა დიდი მადლობა მოწვევისთვის. ძალიან სასიხარულო ასეთი განათლებაზე ფოკუსირებული გადაცემა გაჩნდება ჩვენს მედია სივრცეში. ძალიან მისასალმებელია და იმისია სხვა ტელევიზიების მიბაძავენ ამ სასარგებლო ტენდენციას. რაც შეეხება განათლების დაფინანსებას საქართველოში, ჩვენ ამ მიმართულებას ჩვენი ორგანიზაცია განათლების პოლიტიკის დაგეგმვისა და მართვის საერთაშორისო ინსტიტუტი იკვლევს უკვე საკმაოდ დიდი ხანია. ცხადი არის, რომ ყველასთვის გასაგებია, ხა რაღაც სიახლე არ არის ის, რომ განათლების დაფინანსება დღეს საქართველოში დაბალია, მაგრამ ეს მარტივად არ შემოვიფარგლებით, რომ თქვათ, რომ ცოტაა ეს დაფინანსება და ოჯახებს უწევთ დამატებითი ხარჯების გაწევა განათლების თავიანთი შვილების განათლებისათვის. તો ეს არის საკმაოდ კომპლექსური საკითხი, მრავალკომპონენტიანი და მოიცავს ერთის მხრივ განათლების ხარჯებს თვითონ სახელმწიფოს მხრიდან, რაც ისევ ჩვენი ხარჯებია, იმიტომ რომ ჩვენი შენატანები არის ეს ხო სახელმწიფო ბიუჯეტში, და მეორე მხრივ შინამეურნეობების ხარჯებს, ანუ მარტივად რო თქვა მაყურებლებისთვის გასაგებია, ოჯახის ხარჯებს განათლებაზე. ამ მიმართულებით ჯერ თქვათ, მოდი, რა შეება სახელმწიფო დაფინანსება როგორია, რა არის საერთაშორისო მაგალითად აღიარებული დაფინანსების ნორმები და ასე შემდეგ. დღესდღეობით საქართველოში მოყოლებული 90-იანი წლებიდან განათლების ბიუჯეტი არის მზარდი. Ну, განსაკუთრებით ზრდა განათლების ბიუჯეტში იყო სადღაც 2012 წლიდან, როდესაც სადღაც 347-360 მილიონიდან 500 მილიონზე მეტით შეიცვალა ბიუჯეტი და შემდეგ აი 500 მილიონის ნიშნულიდან ნელა იზრდება ეს დაფინანსება და დღეისათვის ჩვენ 2015 წლის დანახარჯებში ზოგარ განათლებაზე მოგსაუბარი დაახლოებით 540 მილიონი არის. რაც პრინციპში არის ჩვენი თითქოს ერთი შეხედვით ბევრი ფული და მზარდი, მაგრამ საკმაოდ დაბალი მაჩვენებელი არის ზოგადად ევროპის და ევროპაშიც დაახლოებით ჩვენთან ახლოს ყოფი ქვეყნების შემადგენლობაში. პოსტსაბჭოთა კავშირის ქვეყნებიც კი გვისწრებენ განათლებაზე დანახარჯში. კი ბატონო, გვისწრებენ და იცით რა შესაძლოა, ჩვენეს რომ გავზომოთ ზუსტად, რომ გავიგოთ რამდენად ეს უნდა ვიანგარიშო კლიენტ შიდა პროდუქტთან მიმართებაში, მაგრამ კლიენტ შიდა პროდუქტთან მიმართებაშიც რომ კიდე უფრო დავაზუსტოთ, აი კლიენტ შიდა პროდუქტი ერთ სულ მოსახლეზე და იქიდან ვიანგარიშოთ რამდენი არის განათლების ხარჯი, რომ მაქსიმალურად ნორმალიზებული იყოს ეს მაჩვენებელი და ამ მიმართულებითაც ძალიან დაბალია პროცენტული მაჩვენებელი. თუ მოგალითად ევროპის ქვეყნებში ნებისმიერში არის 23-დან 28-ამდე მერყეობა,
კი ზოგ აი ერთ სულ მოსახლეზე კლიენტში დაბრუნდა. ჩვენთან ეს არის 10%, ანუ ნახევარზე უფრო ცოტა არის ეს. დაფინანსება და ხა მეორე საკითხი არის, რომ ერთად განათლების მკვლევარები ამბობენ, რომ განათლების დაფინანსება ხო მარტო თავარი არ არის, რომ არის კიდე ასევე საინტერესო სადმიდის ეს და როგორ იხარჯება ეს პული, ხო? აი ზუსტად ეს კითხვა მომინდა კითხოთ. თქვენ ხშირად მომისმენია თქვენი გამოსვლები და ძალიან კარგია, რომ თქვენ ამ კამპანიას უძღვანთ სათავეში, რომ ითხოვთ რომ სახელმწიფოსგან რომ გაიზარდოს განათლების ბიუჯეტი, დაფინანსება, რა თქმა უნდა, ეს მართლაც ასე უნდა, თუ გვინდა რომ კონდეს წარმატებული სასკოლო განათლების სისტემა, რა თქმა უნდა, უნდა გაიზარდოს და გახდეს იმდენი რამდენიც აქ იგივე ევროპული წარმატებული სასკოლო განათლების სისტემის მქონე ქვეყნებს. მაგრამ მე მითხრა ვკითხოთ, აი თქვენი აზრით მოხდეს ესეთი შემთხვევა და გაიზარდოს განათლების ბიუჯეტი და გახდეს 4% იგივე GDP-ს, აი ყველაზე მეტად სად გჭირდება, აი რა კომპონენტში უნდა დაიხარჯოს ეს გაზრდილი ბიუჯეტი? იქნება ეს მასშტაბებელთა ხელფასი, ინფრასტრუქტურა, მოიხსენება ჩვენ ამ ხრივად ძალიან ცუდი მდგომარეობა გვაქვს. აი თქვენი აზრით, აი ყველაზე მეტად სად გჭირდება ფული დღეს განათლებაში? განათლების ხარჯების მიმართებაში ხა თავარი ამოცანა რაც არის განათლების განვითარებისთვის, ეს არის განათლების ხარისხი, გაიზარდოს და განათლების ხარისხის დეფინიციაზე ხა აღარ გავჩერდები, ხა გასაგებია ყოველთვის. აქ არის საუბარი იმაზე, რომ ცხადია ეს თანხები უნდა იყოს მიმართული განათლების ხარისხის განვითარებას. ხა ეს არის ინფრასტრუქტურა, არის პედაგოგების კვალიფიკაციის ამაღლება, სასწავლო რესურსების შექმნა, თუ ასე შემდეგ და ასე შემდეგ. აი ეს დიფერენციაცია საკმაოდ საინტერესო საკითხია, თუმცა აქვე უნდა ითქვას, რომ რეალურად დღეს ეს თანხები როგორც არის განაწილებული იმავე განაწილებაშიც რომ გაიზარდოს, ესეც იქნება ეფექტის ფუნქცია, იმიტომ რომ კვლევები გვაჩვენებს ჩვენ ხო ხარისხის გაზომვა ახლა როგორ შეიძლება, ხო? არსებობს ესეთი ესე იგი სტანდარტიზებული ინსტრუმენტები არსებობს, რომელიც სოფლიოში ზომავს განათლების ხარისხს, ეს მოიხსენება თქვენ კარგად, ეს არის საერთაშორისო კვლევები, PISA, PILSI, TIMSS და ასე. ну то вот пизас მაგალითად რომელიც ზომავს მოსწავლეებში 15 წლის მოსწავლეებში, ხო, რომელიც ეგნიერებას მათემატიკურ უნარებს და შემდეგ ძალიან დაბალი მაჩვენებელი გვაქვს. მაგრამ ეხლა ნახეთ როგორია კორელაცია, როგორ განაპირობებს დაფინანსება აი ამ მაჩვენებლების ზრდაზე. ანუ ჩვენ ვაკვირდებით, რომ აი მაგალითად ქვეყნები, რომლებსაც გარკვეულ ნიშნულამდე, სადღაც ერთ მოსწავლეზე ასე 20000 დოლარამდე, რომელსაც მაღალი კლიენტში და პროდუქტია და ერთ მოსწავლეზეც მეც ხარჯავენ, ეს ქვეყნები აი ესე ძალიან სწრაფად ვითარდებიან. თუმცა მეორე უკვე აი ამ ნიშნულს, როდესაც აღწევენ, ეს რაღაცა ზღვა. მეორე უკვე ხო, აი მაგალითად ეხა სიტყვაზე ესტონეთი და პოლონეთი მაგალითად სამჯერ ნაკლებ თანხას ხარჯავს, ვიდრე მაგალითად ნორვეგია. თუმცა მაჩვენებლები დაახლოებით ერთნაირი აქვს, მაგრამ იმიტომ რომ იმასმა მიაღწიეს იმ ნიშნულს, სადაც ეს ძირითადი მომენტი, ხო, და შემდეგ უკვე იქ უკვე განსხვავებები მიდის უკვე ძალიან კონკრეტულ დეტალებში, ვინ რაზე მეც დახარჯავს და ასე შემდეგ. შესაბამისად ამ ეტაპზე ძალიან მნიშვნელოვანია, რომ პედაგოგების მომზადების და არა მარტო კვალიფიკაციის ამაღლების, პედაგოგების მომზადება არის ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი, იმიტომ რომ ჩვენ სერიოზული პრობლემის წინაშე ვდგევართ ამ მიმართულებით, ხო, ეხლა ვდგევართ და ისეთის საქმე იმაშია, რომ რეალურად ის პედაგოგები, რომლებიც ან ვერ აკმაყოფილებენ იმ სტანდარტს, რომელიც ჩვენ გვაქვს და ან საპენსიო საკითხს არიან და გასვლა საპირებო სისტემიდან, მათი ჩანაცვლები ხარისხიანი გაზრდების ჩანაცვლების საშუალება არ გვაქვს. ძალიან გაგვიჭირდება ამის გაკეთება და ამიტომ აქეთაც არის მისამართი ძალიან დიდი ყურადღება, ასევე გარემოს, სხვა გარემოს აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა, რესურსებსაც და ასე შემდეგ. რა ხან ჩვენ ისტუმარი ბრძანდებით, არმინდა რომ ისე ჩაიაროს ამ გადაცემამ, რომ არ კითხოთ მიმდინარე რეფორმის შესახებ განათლების სისტემაში და მინდა თქვენი აზრი მოვისმინო იმის შესახებ, რამდენად ჩვენი განათლების მიმდინარე რეფორმა და ალბათ რეფორმაში ყველაზე მეტად აი ახალი სქემა გამოირჩევა დღეს, რომელიც ინერგებოდა თქვენ სახელმწიფო კომისიის წევრი ბრძანდებოდით, როგორც მე ვიცი, მაქვს ამის შესახებ ინფორმაცია. თქვენი აზრით, აი
მივდივართ თუ არა ამ დღევანდელი რეფორმით იქ სადაც არიან წარმატებული ქვეყნები და თუ არის ციფრებში გამოხატული პირება ჩვენი განათლების მეშოვების მხრიდან, თქვა 5 წელიწადში ჩვენ მოსწავლეთა შედეგები გაიზრდება ამდენით და ზოგადად სად მივდივართ? მივდივართ თუ არა წარმატებული განათლების გზით? იცით რა შეესაქმე, ანუ მე გახდით ამ სქემასთან დაკავშირებით კომისიაშიც და ასევე გახდით სამუშაო ჯგუფში, რომელიც მუშაობდა გრძელვადიან ხედვაზე განათლების სამინისტროს განათლების სისტემის განვითარების, ეს დოკუმენტი ცნობილია და ძალიან საინტერესო ის არის, რომ ეს განათლების და მეცნიერების სამინისტროს საინტერესო კარდა არის ძალიან მისასალმებელი, ეს რომ განათლების და სამინისტროს თანამშრომლებმა მენეჯერებმა გადაწყვიტეს, რომ ეს პროცესი ღია გაეხადათ და მაქსიმალურად მეტი ადამიანი ჩაერთოთ ამაში და აი ამაში მონაწილეობენ როგორც ადგილობრივი სამოქალაქო სექტორის წარმომადგენლები, საერთაშორისო ორგანიზაციების წარმომადგენლები და სხვათა შორის ყველა ის ინიციატივა, რომელსაც ჩვენ ლობირებით, უბრალოდ და ადვოკატირებას ვახდენდით, თუმცა არ დაგჭირდა ეს, ანუ გათვალისწინებულ იქნა აი ამ ხედვაში. თუმცა ეხა ძალიან მნიშვნელოვანია სამოქალაქო საზოგადოებამ, ჩვენმა ორგანიზაციებმა, უკვე არა პოლიტიკის ადვოკატირების, არამედ უკვე ვოჩდოგების ფუნქცია ისროთ და ის კარგი პოზიტივი, იმიტომ რომ როდესაც კარგი რაღაცის დაწერას კითხოს ადამიანი სტრატეგიაში, ეს იგძნელია, რომ უარი უთხრა, მაგრამ თუმცა მე ამის შესრულება არის ძალიან ძნელი და ხო, ერთის მხრივ მე ვთვლი, რომ განათლება არის პარტნიორობაზე უნდა იყოს სამოქალაქო სექტორის და ეს არის ჩემი ფილოსოფია, უნდა იყოს და ჩვენ აი ნებისმიერ მენეჯმენტთან ვცდილობთ განათლების სამინისტროს პარტნიორ, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ მე ვთვლი, რომ პოლიტიკური პლატფორმის და პარტიებიც უნდა თანამშრომლობენ, იმიტომ ეს უნდა იყოს საზოგადოების კონსენსუსის წარმომადგენელი. რა თქმა უნდა, შესაბამისად აქ არის ბევრი საკითხი, რომელსაც ჭირდება გარედან შემდეგ ამ განხორციელებას თვალყურისდევნება, ხარდაჭერა ცხადია და თუ რაიმე ხარვეზები არის დროულად მასზე მითითებების გაკეთება და გამოსავლის ძიება ამ ყველაფრიდან. შესაბამისად ის მიმართულებები არის მეცნიერება, ზოგადი განათლება, სკოლამდელი განათლება, რა ძალიან მნიშვნელოვანი არის, გამჭოლი პრიორიტეტები არის, ეთნიკური უმცირესობების საკითხი, ინკლუზიური განათლების საკითხი, ანუ მთლიანობაში ის დოკუმენტი ძალიან კარგი არის. ეხლა მთავარია გეგმაზომიერად ნაბიჯ-ნაბიჯ ამის განხორციელებაზე გადავიდეთ. თქვენ თვით დავიყოთ ასე ვთქვათ ეგრეთ წოდებული ვოჩდოგები, რომ მართლაც ვთქვათ იმის პოლიტიკის დოკუმენტები რაც მუშავდება, თუ თვლით რომ კარგია, რამდენად კარგად შემდეგ ხდება და რამდენად ისე ხდება მისი განხორციელება, როგორც შემუშავდა მომდინარე კიდან თქვენ შემუშავებაში იყავით ჩართული. მე მინდა ასევე კითხოთ თქვენი გეგმების შესახებ, ჩვენ რა გამომდინარე კიდან რომ ჩვენ ცოტა დრო დაგვჭამთ სანამ გადაცემის დასრულებამდე, თქვენი გეგმების და თქვენი ორგანიზაციის გეგმების, იმიტომ რომ თქვენ ბრძანდებით, მინდა ტელემაყურებელს ვთქვა, რომ ძალიან ბევრი საინტერესო კვლევის ავტორი და მისი ორგანიზაციის მიერ ჩატარებულ კვლევებზე ეყრდნობა ძალიან ბევრი პოლიტიკის დოკუმენტი, რაც დღეს ჩვენ გვაქვს. ძალიან მოკლედ გთხოვთ, რომ ჩვენ ახლა ჩვენი ორგანიზაციის განათლების პოლიტიკის დაგეგმვის სამმართველოს საერთაშორისო ინსტიტუტი მონაწილეობს კოალიციაში განათლება ყველასათვის საქართველო, ამ შემთხვევაში მე გახავართ განგეობის თავმჯდომარე ანდროის მონაკვეთში და ჩვენ აქტიურად ვმუშაობთ რამდენიმე საკითხზე, ეს არის დაფინანსების საკითხი, ეს სწორედ გამოსახნა, ეს რამდენიმე კვირაში უკვე მზად იქნება დოკუმენტი განათლების დაფინანსებასთან დაკავშირებით საქართველოში, იქნება აღწერილი საკითხები, შედარებით საკითხების და ასევე გარკვეული რეკომენდაციების, ასევე მუშაობთ განათლების მართვის დიფერენცირებულ მოდელზე, ეს არის დეცენტრალიზებული სისტემაში ოპტიმიზაცია მართვის ამ თემაზე მინდა რომ ცალკე კიდევ სკოლის ინსტიტუციურ განვითარებაზე, მუშაობთ ინკლუზიურ განვითარებაზე ვაკვირდებით და რა ვიცი და გარდა ამისა ასევე კიდე რაც თავარია საგნობრივი ასოციაციების ხარდაჭერას, განვითარებას და ხარდაჭერას ვუბირებთ და ადვოკატირებას უწევთ საშის პარტნიორობას მიწევს მასწავლებელთა პროფესიული განვითარების ცენტრი და ძალიან ბევრი სიახლეები იქნება ახლა უკვე რამდენიმე კვირაში და თქვენ შეგატყობინებთ ყველაფერს. ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ ჩვენთან მომზადებისთვის. მე მინდა ახლავე შეგითანხმდეთ შემდგომ სამომავლო
გადაცემაში სტუმრობასთან დაკავშირებით. Მაყურებელს კი შევახსენებთ, რომ ჩვენი სტუმარი გახლდათ ბატონი რევაზ აფხაზოვა, განათლების სპეციალისტი.